მოგესალმებით, მე ვარ ნუკრი დიერაშვილი, ჩინური მედიცინის ექიმი და ექსპერტი. ბევრი შეკითხვები შემოდის, განსაკუთრებით ბევრი ნახვებია მაღალ წნევასთან დაკავშირებით და აგრეთვე სხვადასხვა დაავადებებთან. ყველა შეკითხვებზე მე პასუხს ვერ გავცემ, 10,000-ობით და 100,000-ობით ნახვებია. ამიტომ ვისაც რაიმე გაინტერესებთ, მე ვამბობ ჩემს ნომერს ვიდეოებში, ეხლაც გავიმეორებ, ჩემი საკონტაქტო ნომერია 599 79 99 51. დამიკავშირდით და გაგცემთ პასუხს. ასევე ითხოვენ რაღაც პრობლემებზე და დაავადებებზე მკურნალობის დანიშვნას, ანუ მეთოდის მიცემას. ეს მე ვდებ, რა თქმა უნდა, კეთილი ნებით ყველაფერს საერთო მოხმარებისთვის და ძალიან ბევრს დაეხმარება, ძალიან ბევრი და მძიმე პრობლემის მოგვარებაში, მაგრამ კონკრეტულად მე ყველას ესე, რა თქმა უნდა, ვერ მივცემ მეთოდებს, ვისაც რაიმე გინდათ, დამირეკეთ კონსულტაციისათვის, ეს კონსულტაცია ფასიანია, რა თქმა უნდა, ისედაც მე ძალიან ბევრ რამეს ვდებ, ისეთ რამეებს და ისეთ მეთოდებს, რომელსაც არავინ ისე არ გასწავლით, ასე ვთქვათ, უფასოდ. ხო და თუ ვინმეს რაიმე კონკრეტულად სჭირდება, კონკრეტული დაავადება აქვს, დამიკავშირდეს კონსულტაციაზე და უკვე შემდეგ გადავწყვეტავ, რა მეთოდი და როგორ დაუნიშნო, ან მივცე მკურნალობა, რა მეთოდით განიკურნოს. თვითონ, ან ვისაც სურვილი ექნება, შემიძლია ასევე უმკურნალო მე. ამიტომ დამიკავშირდით, ვისაც რაიმე გაინტერესებთ, ან ვისაც რაიმე კონსულტაცია გინდათ და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრს უნდა კონსულტაცია, რადგანაც უმეტესობას აქვს მაღალი წნევა, ყოველ მეორეს თუ არა ყოველ მესამეს მაინც აქვს უმეტესობას ჭარბი წონის პრობლემა, რომელიც იწვევს, რა თქმა უნდა, დიაბეტს. დიაბეტი ძალიან მოდებულია, რა თქმა უნდა, ასევე არის ბავშვებშიც დიაბეტი. დიაბეტის ასე ვთქვათ, მეთოდს ესე მე ვერ იმას ვიზავ, იმიტომ ცოტა რთულია, ამიტომ მაგას უნდა დიაგნოზი და მკურნალობა. შემიძლია ეს მეთოდიც შევასწავლო, ან მე თვითონ ვუმკურნალო, ვისაც სურვილი აქვს. ასე რომ, ვისაც რაიმე შეკითხვა გაქვთ, ან კონსულტაცია ვისაც გინდათ, დამიკავშირდით ჩემს საკონტაქტო ნომერზე. კონსულტაცია, რა თქმა უნდა, არის ფასიანი. არის იმაზე ბევრად იაფი, ანუ ორჯერ უფრო იაფი, 50%-ით იაფი, უფრო იაფი, ვიდრე ეს თქვენ, ვიდრე კლინიკებში გიწევენ კონსულტაციებს, გიღებენ ანალიზებს, გაკეთებინებენ 1000 რამეს, ხო და მაგრამ შედეგი ნული, შედეგს ვერ იღებთ. ჩემთან მიიღებთ შედეგს. ეს დაგიჯდებათ იმის ნახევარი თანხა, რასაც თქვენ იქ იხდით. ამიტომ ვინც სერიოზულად არის განწყობილი იმისათვის, რომ განიკურნოს, დამიკავშირდით კონსულტაციებზე. მადლობთ ყურადღებისათვის.